დღეს თავისუფალი საქართველოს ოფისის წინ ჩემს ბიძაშვილზე გიორგი მოსიაშვილზე და მისი პარტიის წევრზე ნიკა ვარდოშვილზე თავდასხმის მცდელობა იყო. ეს იყო მკვლელობის მცდელობა, უფრო სწორად, ვინმე ბუტყაჭა ბესო, რომელიც მივიდა და არა, გამწარებულმა უთხრა, რომ რატომ აბრაზებ დემინაშვილს და ამისათვის შენ დაიშჭები და მოკლავ. წამებში მე როგორც ამაკ ინფორმაცია, წამიერად გადარჩა სიკვდილს, მას ჰქონდა დანა და დანით უპირებდა გიორგი მოსიაშვილს მკვლელობას. მოკლას. შემთხვევის ადგილი იყო ოფისის წინ. ისინი, როგორც ჩემთვის ცნობილია, მიდიოდნენ რადიო ჰერეთში, ჰქონდათ პირდაპირი ეთერი. მე მაკა მოსიაშვილი ვპირდები მათ, რომ დავმართებ ჯოჯოხეთს რა და მოვანატრებ. იმიტომ რომ მკვლელების დრო უნდა ამოიწუროს ამ თელავში. დემინაშვილი შოთა არის ეგრეთ წოდებულად მეტსახელად ლეკი, რომლის გუშინ გაიკეთა გოგამ ბრიფინგი, გიორგი მოსიაშვილმა ჩაატარა ბრიფინგი, რომელიც ეხებოდა შოთა დემინაშვილის გაზის კალონკას და სწორედ ამ გაზს, სწორედ მის საფასურებზე იყო ლაპარაკი, რომ თელავში გაზი იყიდებოდა ძვირად და ამავდროულად მან გაამახვილა ყურადღება, რომ შოთა დემინაშვილი აფინანსებდა ქართულ ოცნებას და ეს იყო სწორედ ხელდასმული და მფარველობდა ხელისუფლება და ამიტომ იყო ძვირი სხვადასხვა აი მეფეში. კი, დემინაშვილმაც გააკეთა შემდეგ მოსიაშვილზე განცხადება, სულელი უწოდა და უმაქნისი და არაფრის გამკეთებელი და დღეს მათ თავისი ჩვეული მეთოდები გაიმეორეს და მკვლელობა სცადეს. ეს არ არის პირველი შემთხვევა მაგ ჯგუფისგან. გასაგებია და ეხლა რა სიტუაციაა რა მდგომარეობაშია გიორგი მოსიაშვილი გარეთ? გიორგი მოსიაშვილი ემწუჩი პოლიციამ გადაიყვანა და ნიკა ვარდოშვილი დასაკითხა. წინ 2 საათზე გააკეთებენ ბრიფინგს, ჩაატარებენ ბრიფინგს და ყველა მედია საშუალებას მოუყვებიან რაც მოხდა.